Parlamentis vice speakerma Gigi Tseretelma gushin mediastan ganatskhada rom sajaro mokhelebis opozitsiis mitingebze siaruli araetikuria da morals tsdeba, tumtsa konstitutsia samkhedro pirebisa da politsielebis garda sakartvelos qvela mokhalakhes sakutari politikuri shekhedulebebis tavisuflat gamokhatvis da demonstratsiebshi monatsileobis uplebas azlebs. Vis gulisqmobda vice speakeri da ra aris sitqva sajaro mokheli zusti ganmarteba amis garkovas dges Sandro Kakabadze tsdilobda. როგორც წესი, საჯარო მოხელეები ხო ოპოზიციურ მიტინგებზე არ დადიან ხოლმე. ვიცე სპიკერის ამ განცხადება მეც საფიქროს ჩამოგდო. ვინ არიან ის საჯარო მოხელეები? პოლიციელები, მეცნიერები თუ ექიმები? ვინ არის საჯარო მოხელე თქვენი საზოგადოება? ალბათ ის ვინც ხალხსაც ესწრება. სახელმწიფოში მომსახურე თანამდებობის პირი რა. არ ვიცი ვინ არის ვინ საჯარო საქმეს აკეთებს. როგორც ეს საჯარო მოხელის მნიშვნელობა არ ამხოლოდ ჩემში, თბილისის ქუჩებში დაბნეულობას იწვევს. ამ სიტყვის ზუსტი მნიშვნელობის გასარკვევად ჩვენ ენათმეცნიერების ინსტიტუტში მოვედით. ეს არის მეექვსე ტომი. თანამედროვე ქართულში საჯარო ტერმინი არის სახელმწიფო. საჯარო სამსახური არის სახელმწიფო სამსახურში მდგომი. ვინც კერძო სექტორში არ არის ყველა საჯარო მოხელე? კი, ყველა საჯარო მოხელე. აქ მიღებული განმარტებებიდან გამომდინარე ამ ინსტიტუტის ნებისმიერი თანამშრომელი, მეხანძრე თუ პედაგოგი საჯარო მოხელეა. საჯარო სამსახური ამ სიტყვის სამართლებრივი განმარტება შესაძლებელია განსხვავდებოდეს. ამის გასარკვევად ილიას უნივერსიტეტის სამართლის ლექტორთან, ვახუშტი მენაბდესთან მივდივართ. საქართველოს კონსტიტუციის 25 მუხლი აწესრიგებს შეკრებისა და მანიფესტაციის თავისუფლებას. როგორც საჯარო მოსამსახურეებს ზოგადი აზრით, ისევე საჯარო მოხელეებს აქვთ უფლება გამოხატონ საკუთარი აზრი, მათ შორის მივიდნენ მიტინგზე, იქნება ეს ოპოზიციური თუ სახელმწიფო, ეს მისი არჩევანია. არ ამგონია პარლამენტის ვიცე სპიკერმა კონსტიტუცია არ იცოდეს, თუმცა ჯობია პირადად გადავამოწმოთ. აქ არის გარკვეული კონფრონტაცია და ალბათ ინტერესთა შეუთავსებლობა, როცა მაღალი დონის საჯარო მოსამსახურე მიდის, თქვათ, ანტისახელმწიფო მიტინგებზე. მე ვერავის ვერ მოუწოდებ იარონ ოპოზიციის მიტინგებზე. კანონით კონსტიტუციით ადამიანებს საქართველოში გარანტირებული აქვს შეკრების თავისუფლება. ვიცე სპიკერმა კონსტიტუცია კარგად იცის, თუმცა კომენტარების კეთებისას არც პარტიული ინტერესები ავიწყდება.